Ეთერში ახალი აქვს სოფო ჩარპეტაძე სანერთად საღამომშვიდობის. Თბილისში ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ აქციაზე მომხდარ ინციდენტ შეერთებული შტატების ელჩი გამოეხმაურა. ჯონბასის განცხადებით ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში ნებისმიერ ადამიანს უნდა ჰქონდეს თავისუფალი აზრის გამოხატვის საშუალება. მე არ ვიცი ამ ინციდენტის დეტალები, ჩვენ გვჯერა რომ თანამედროვე დემოკრატიულ საზოგადოებაში, რომელიც აღიარებს და მხარს უჭერს ადამიანის უფლებების საყოველთაო დეკლარაციას, გარანტირებული და უზრუნველყოფილი უნდა იყოს ნებისმიერი სექსუალური ორიენტაციის ადამიანის უფლებები. ეს გახლავთ ფუნდამენტური პრინციპი ნებისმიერი დემოკრატიული საზოგადოებისთვის. Რუსთაველის გამზირზე ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ აქციაზე პოლიციამ რამდენიმე აქტივისტი დააკავა. თუმცა სამართალდამცველებმა ისინი მალევე გაათავისუფლეს. Აქციის მონაწილეებს, რომლებიც არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანების მიმართ სიძულვილს აპროტესტებდნენ, მართლმადიდებელ მშობელთა კავშირისა და წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის კავშირის წარმომადგენლებმა მეტრო რუსთაველთან გზა გადაუღობეს და მსვლელობის გაგრძელების საშუალება არ მისცეს. მათ გამვლელებით შეუერთდნენ სიტყვიერი დაპირისპირება შეხლა-შემოხლაში გადაიზარდა. ვითარების განმოხტვა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებიც ცდილობდნენ. სახლში გააკეთე, რას გინდა და აქ ნუ აკეთე ბავშვები ხედავენ. რას ვაკეთებ ხალხმა? რას წაიკითხე, რას აკეთე? სიყვარული და სიძულვილი. სიყვარული დაზმა შორის, სიყვარული რა დაირი სიყვარული? დაზმა შორის სიყვარული რა შუაში? გაბი იქეთ ვიხარ. დაზმა შორის სიყვარული დიახეთ. ამას უხსნის სწორედ, ეს არის პროვოცირება და ეს არის ჩვენს გზნობებზე თამაში და ეს არის ჩვენი შეურაცხყოფა, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მართლმადიდებლობის და ჩვენი ყველაფრის. თორე სახში მათ არავინ არაფერს არ უშლის. ეს ჰომოფობია და ზუსტად აიმნაირები არიან. აი მერე რა თუნდაც ეს აქცია ეწყობა განსხვავებულებს. მაგით არაფერი არ შავდება. ჩვენთვის მივდივარ და გადაგვიკეტეს გზა. ამერიკის ელჩმა საქართველოში ჰილარი კლინტონის გადადებულ ვიზიტზე განცხადება გააკეთა, როგორც ბასმა აღნიშნა, სახელმწიფო მდივანი აუცილებლად ეწვევა თბილისს. ბასმა ნატო სამიცა და საქართველოსთვის მის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. სახელმწიფო მდივანს მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა აკისრია მსოფლიო მასშტაბით. ხალბატონი კლინტონი ელოდება, რომ ვიზიტი საქართველოში შედგება. იგი ეცნობა იმ პროგრესსაც, რომელიც არის ქვეყანაში მისი უკანასკნელი სტუმრობის შემდეგ. ასევე ეცნობა იმ გამოწვევებსაც, რომლის წინაშეც დგას საქართველო. ნატო სამიტს ოფიციალურად ნატო სამიტი არ გახლავთ გაფართოების სამიტი, რაც გულისხმობს იმას, რომ ნატოში რიგი ქვეყნების მოპატიჟება არ გაკეთდება. მიუხედავად ამისა, ამერიკა ფიქრობს, რომ საქართველოს პროგრესისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იქნება. მნიშვნელოვან საარჩევნო ციკლში ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის მხარს უჭერდა ქართველ ხალხს, რომ დამდგარიყო კონკრეტული შედეგები. ამის შესახებ შეერთებული შტატების ელჩმა ბასმა საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ამერიკის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროგრამის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების პროექტის პრეზენტაციისას განაცხადა. ელჩმა აღნიშნა, რომ ეს ცენტრები საზოგადოების შეკრებებისა და აქტუალური საკითხების განხილვებისთვის ხელსაყრელი ადგილი იქნება. ჩვენ 9 ცენტრი უკვე დავაფუძნეთ, მე-10 სულ მალე გაიხსნება. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ერთწლიანი პროგრამა საქართველოს მომავლისთვის პროგრესული იქნება. ძალიან კარგია, რომ USAID-მ გააკეთა ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი და მიეცა შესაძლებლობა ყველა ოპოზიციურ პარტიას ნებისმიერ რეგიონში, რაიონებში ქონდეს შესაძლებლობა ყოველგვარი პრობლემის გარეშე შეხვდეს ამომრჩევლებს. ხელული იქნება ყველა ის საკითხი, რომელიც არის ადგილობრივი მასშტაბით, ქვეყნის მასშტაბით აქტუალური და მონაწილეობას მიიღებენ ამ განხილვებში არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები, მედიის წარმომადგენლები, რიგითი მოქალაქეები, ხელისუფლების წარმომადგენლები. ფიძინა ივანიშვილი ოპერატიული ბინათმშენებლობით დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა ქართული ოცნების ლიდერმა, მათ დახმარება აღუთქვა და აღნიშნა, რომ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე პირველ რიგში ამ პრობლემას მოაგვარებს. ქართული ოცნების ლიდერთან შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაცია ოპერატიული ბინათმშენებლობით დაზარალებულთა ცენტრ ერთობის ორგანიზებით გაიმართა. ეს პრობლემა საქართველოში 9000-მდე ოჯახს აწუხებს. ეს ის ხალხია, ვისაც გადახდილი აქვს ფული მშენებლობისთვის. არა შენდეს თავის დროზე, შემდეგ შევარნაძის თავრობის დროს არის რაღაც დადგენილება მიღებული, რომ ეს როგორც შიდავალი ისეა ცნობილი სახელმწიფო ბალი. მე ვთავაზობ, რომ ჩვენ მოვალთ და აუცილებლად პირველი ტიპის პრობლემებში ჩავსვათ მათ საკითხს და
უახლოეს დროში გადაუწყვეტავთ პრობლემებს? ჩვენ დღეს ქონდა შეხვედრა ვინაც მშენებლობის კოოპერატივები და აზარალებულ მოსახლეობასთან, წარმომადგენლებთან, უფრო სწორედ თქვენ იცით, საზოგადოება იცის, რომ ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია რაც ამ თემებზე მუშაობთ, ან კონკრეტულად ამ რამოდენიმე ჯგუფთან ვცდილობთ დახმარებას პრობლემების მოგვარებაში. რომელს მიმართებ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მოესმინა ჩვენი ამ პრობლემისთვის და გვაინტერესებდა მისი ხედვა ამ პრობლემასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად გაიზიარა ეს ყველაფერი, რაც ჩვენ ჩვენ მდგომარეობაც არის. კომპანია უნიტორის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად, ბიძინა ივანიშვილმა რუსული აქტივები თითქმის 1 მილიარდ დოლარად დაყიდა. ივანიშვილის დეველოპერული აქტივების დაყიდვის თაობაზე ხელშეკრულება უკვე გაფორმდა კომპანია უნიტორსა და ბინჯ გრუპ შორის. დაყიდული აქტივების შემადგენლობაშია მოსკოვში 11 ჰექტარზე მშენებარე ელიტარული მიკრორაიონი სადოვიერ კვარტალი, სასტუმრო კომპლექს ლუქს ოტელის პროექტი, რომელიც საერთაშორისო ოპერატორი კომპანიის მართვაშია და ახალაშენებული მრავალფუნქციური კომპლექსი სამიტი. რასულ კვირასტი, ბიძინა ივანიშვილმა ბანკი რასისტი კრედიტი კერძო ინვესტორების ჯგუფ 352 მილიონ დოლარად მიიღო. ივანიშვილი თავისი რუსული აქტივების დაყიდვის შესახებ მოლაპარაკებებს დასრული წლის ბოლოდან აწარმოებს. 27 მაისს ბიძინა ივანიშვილის კოალიციის მიერ დაგეგმილ აქციას 11 არასამთავრობო ორგანიზაცია შეუერთდება. ორგანიზაციის ხელმძღვანელებმა საინფორმაციო აქცია დღეს პუშტინის სკვერში გამართეს. აქცია შეუერთებიან სოლიდარობა უკანონო პატიმრებს, პატიმართა საერთაშორისო თანამეგობრობა, მოძრაობა არა ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის, მოძრაობა ივერიელები, მოძრაობა 7 ნოემბერი და კიდევ რამდენიმე სამოქალაქო და პოლიტიკური გაერთიანება. კოალიცია ქართულ ოცნებას თეთრი წყაროში ალტერნატიულ ფარც ადგილობრივი მკვიდრი ოთარ შალამბერიძეს თავასობს. შალამბერიძე, რომელიც ამ დროისთვის თურქეთში ცხოვრობს, აცხადებს, რომ სად არის საკუთარი სახლი, კოალიციის წარმომადგენლებს უსასყიდლო დაუთმოს. ამ დრომდე ქართულ ოცნებას თეთრი წყაროს რაიონში ადგილობრივი ოფისის გახსნის საშუალება არ ჰქონდათ. ნათირეობის შენობის პირველ სართულზე მყოფი თამას ელიაური აცხადებს, რომ სახლში მეპატრონის თანხმობით არის და იგი ქართული ოცნების წევრებს ტერიტორიაზე შესვლის საშუალებას არ აძლევს. აი გასაგებია, მაგრამ ეს გადაცემა რომ ნახე რომ იქ არუსებს სადღაცაა ფიქირავენ. ეს საერთოდ ტექნოლოგიი იყიდეს სახლი. დაურიგე დათო მაგრად. საერთხარე დაფორმებში ნახე გადაცემაზე ძალიან სერიოზე მომეშავად. მე სახლი რომ იყიდებს. თუი ჩემი სახლი რანგში გამოადგება. შეერთდება არ პირამიდა მაგაზი და არაფერი და შეერთდება და ის იქნება ხმარობა. ჯეთურის რაიონის სოფელ ბელიკაურის მოსახლეობა სოფელში არსებული მაღაროებიდან მარგანეცის დატანას აპროტესტებს. მარგანეცის დატანის შეწყვეტის მოთხოვნით დღეს რამდენიმე ათეულმა ადგილობრივმა საპროტესტო აქცია გამართა. მათი განცხადებით, მაღაროებიდან მარგანეცის ტრანსპორტირება მძიმეწონიანი სატვირთო ავტომობილებით ხდება, რის გამოც გზაზიანდება. ამას კი ბელიკაურის მცხოვრებთა განცხადებით უტრანსპორტობაც ემატება. ადგილობრივები მარგანეცის დატანის შეწყვეტას, გზების შეკეთებას და სამარშრუტო ტარსების დანიშნას მოითხოვენ. შემოვიდა ეს ტრესტი მანგანუმი მისი და რა ვიცი ნეფარტვით არის და ამბობენ რომ ზევიდან არისო ეს დაშვებულიო. თუ ეს უკანონობა ზევიდან არის დაშვებული, კეთილინებოში უნდა პრეზიდენტმა ჩამოვიდეს ახანა. ტრანსპორტი იყოს ყოველ დღე, ღირებულებას გადავიხდით, არა ვართ მათხოვარი. არ ვითხოთ პირადულს ფული მომეცი. სოფელს ქონის პირობები. ეს მარგანეც გაიტანო, მაგრამ არავითარ ყურადღება სოფელს არ აქვს. ჩადებული არის ინვესტორის მიერ ეს გზების გაკეთება, წყალმომარაგების სისტემის მოწესრიგება და ყველაფერი რა. ზა სისტემატიურად ყოველთვის ჭირდება რემონტი და ვარემონტებთ ყოველთვის. დღეს ვე შეიძლება შაბა და კვირაცაც ყოველდღიურად იყოს ის, რაც მოითხოვა მოსახლეობა დამატებით ეს მარშრუტი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ქობულეთში, ირაკლი ალასანია, მანანა ყობახიძემ და დია ვოლსტი მხარდამჭერებს ქართული ოცნების ჯანდაცვის, განათლების, დასაქმებისა და სოფლის მეურნეობის პროგრამები დააცნეს. ირაკლი ალასანია ქობულეთელებს დახმარებას დაპირდა. ალების გამო მათ სახლების ჩამორთმევით ემუქრებიან. მე შემიძლია ვითხრა და დაწერდე თითოეულ ქვეყანას, რომ სახელმწიფო იზრუნებს საკუთარ მოქალაქეებზე, მათ შორის განსაკუთრებით ისეთ მოქალაქეებს, რომელიც კრიზისის პერიოდში აღმოჩნდება ესეთი დიდი ფინანსური დარტყმის ქვეშ. ყველა, ვისაც შეუძლია რაღაცა ცილებიწვილი შეიტანოს ამ ქვეყნის აშენებაში, ბატონ ბიძინა სურს, რომ ისიც დღეს მისგვერდით, ამ ქვეყნის გვერდით. და შემოგსავაზეთ ის პროგრამა, რომელიც ამ ქვეყანას რეალურად გამოიყვანს ამ კატასტროფიდან.
საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი კომარით კიდევ ერთ დაზარალებულს დაეხმარება. გურჯაანის რაიონის სოფელ ჩალაუბნის ყოფილი პედაგოგი სასამართლოს გზით სამსახურში დაბრუნებას ითხოვს. როგორც ლამზირა ყორჩიშვილი აცხადებს, 2011 წელს სკოლის დირექტორმა სასწავლო ნაწილის თანამდებობიდან დაუსაბუთებლად გაათავისუფლა. დაზარალებული ყვება, რომ სოფელ მელანში პრეზიდენტის სტუმრობისას ქვეყნის პირველი პირისთვის წერილის გადაცემას აპირებდა, თუმცა მას ამის საშუალება არ მისცეს და ფიზიკური შეურაცხყოფის შემდეგ ტერიტორია დაატოვებინეს. მოიყვანეს მანქანა, ამ მანქანაში ძალად შემაგდეს, ვეხვეწებოდი, ვემუდარებოდი, რომ ეს ხელი ნაოპერაციები მაქვს და არ მომტეხო, თორემ ხელის გარეშე დავრჩები, თქო არავინ ჩემი ხვეწრა მუდარა არ მიიღო, ეს ხელი მთლად დაშავებული მქონდა, მარტმევინეს კედელზე. ჩვენ რა თქმა უნდა ამ ქალბატონს აუცილებლად გაუწევთ დახმარებას. იგი დღეს არის დარჩენილი აბსოლუტურად არ საარსებოს გარეშე, ის ხელფასი რაც ეძლეოდა მას რა თქმა უნდა აღარა აქვს და განთავისუფლებულია სამსახურიდან, ცხოვრობს მარტო და არანაირი საშუალება არ აქვს არსებობის. ამიტომ სწორედ ასეთ ადამიანებს დავეხმარებით ჩვენ. საპატრიარქო თხოვნით მიმართავს ხელისუფლება შეირმნას სამმხრივი სამუშაო ჯგუფი, რომელშიც საქართველოს საპატრიარქოს, სომხური სამოციქულო ეკლესიისა და მთავრობის წარმომადგენლები გაერთიანდებიან. ვიდრე საქართველოს ტერიტორიაზე მდებარე ქართულ სომხური სადავო ეკლესიების მესაკუთრე დადრინდება, სახელმწიფო მათი დაცვისა და გადარჩენისთვის სათანადო ზომები უნდა მიიღოს და საკონსერვაციო სარეაბილიტაციო სამუშაო ჯგუფის ერთობლივი გადაწყვეტილების საფუძველზე მოხდეს, ნათქვამია საპატრიარქოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. სომხურ სამოციქულო ეკლესიაში კი აცხადებენ, რომ ამ საკითხზე მხოლოდ ოფიციალური მიმართვის შემდეგ იმსჯელებენ. არის სადავო საკითხები, სადავო თვითონ სამეცნიერო თვალსაზრისით შესასწავლი ეს კულტურული ძეგლები და მნიშვნელოვანია, რომ სამმხრივი ჯგუფი შედგეს, სადაც საქართველოს საპატრიარქოს მხრიდან იმუშავებენ მეცნიერები, სომხური სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენლები იქნებიან და თვითონ ხელისუფლების წარგზავნილი სპეციალისტები. მაგ საკითხთან დაკავშირებული ჯერჯერობით არანაირი კომენტარია, ჯერჯერობით არაფერი. ჯერ საქმე მიდის იმაში, რომ ვნახოთ თუ რა იქნება იქ, რაც დაინგრა, გავწმინდონ და მერე ვნახოთ რა იქნება. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო ბათუმის ცენტრში 40 სართულიანი შენობის აშენებას აპროტესტებს. აჭარის ორგანიზაციის წევრთა განცხადებით, მრავალფუნქციურ ნაგებობას თურქული კომპანია ქართველ იუნკერთა საფლავებზე აშენებს. ამასთან ბურჯანაძის თანაპარტიელები ამტკიცებენ, რომ ხელისუფლებამ ტერიტორია ინვესტორებს სიმბოლურ ფასად ერთლარად გადასცა. მოძრაობაში აცხადებენ, რომ შენობის ნაცვლად ხელისუფლებამ იუნკერთა საფლავების ადგილზე მაღალმხატვრული ღირებულების ძეგლი უნდა დადგას, რომელიც მომავალ თაობებს იუნკერთა თავგანწირვას შეახსენებს. ამ ტერიტორიაზე რაიმე ნაგებობის აგება არის დანაშაულის ტოლფასი. ჩვენ ასე მიგვაჩნია, ვინაიდან იმ ტრადიციებზე, რომლებზეც გავიზარდეთ, ჩვენ უნდა გაზრდილიყო კიდე ბევრი ქართველი ახალგაზრდა. ეს არის პატივისცემად მირობის, პატივისცემად იმ ხალხის, ვინც თავი შეჭირა სამშობლოს კეთილდღეობას და ერთიანობას. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსში მორიგი ჯგუფი ამჯერად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან გაემგზავრა. მოძრაობა სტუდენტური ხმის წევრებმა უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან კომპლექსში გამგზავრების მსურველთა ხელმოწერები შეადროვეს. გამგზავრებამდე სტუდენტური ხმის დამფუძნებლებმა დავით გარეჯთან დაკავშირებით დაწყებულ კამპანიაში სტუდენტური თვითმმართველობის ჩართვაც მოითხოვეს, თუმცა თვითმმართველობიდან სტუდენტებს არავინ გამოეხმაურა. მეცხრე არხს თვითმმართველობის პრეზიდენტმა დაჩი გუბაძემ უთხრა, რომ ამჟამად არჩევნებთან დაკავშირებული საკითხით არიან დატოვებული და დავით გარეჯის კამპანიაში ჩართვა თვითმმართველობის ახლადარჩეული პრეზიდენტი გადაწყვეტს. შეგახსენებთ, უნივერსიტეტში თვითმმართველობის არჩევნები ხვალ ჩატარდება. გავესნობით იქაურ სიტუაციას, გავესაუბრებით ბერებს, მესაზღვრეებს, რამდენად ჩვენთვის არის ცნობილი, ვიშნიყო რაღაც გარკვეული ჯგუფი ჩასული ჩემი მეგობრებისა და მათ მითხრეს, რომ არა მხოლოდ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები აკავებენ მათ, არამედ უკვე ქართველებიც კი. თუ ესეთ მნიშვნელოვან საკითხზე თვითმმართველობა თავის პოზიციას არ აფიქსირებს და მხოლოდ გასართობი ღონისძიებებითა დაკავებული და ხვალინდელი არჩევნებით, რომელშიც მარტო აი ჩემ ფაკულტეტზე, იურიდიულ ფაკულტეტზე 21 კანდიდატიდან 20 თავიანთი კანდიდატი ყავთ და ამ არჩევნებზე არიან ორიენტირებული, ხოლო ესეთ მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიცაა იგივე დავით გარეჯი, ყურადღების მიღმა რჩება და არანაირ პოზიციას არ აფიქსირებენ.
Parlamentis reglamentshi tsvlilebebi shedis akhal reglamentshi romelis 2012 tslis shemder sheva zalashi boykotis shesakheb mukhshi tsvlilebebi itneba. Tsvlilebis mikhadvit saparlamento fraktsias an deputats boykotis gamotsqadebis upleba erti konkretuli sakitqis mimart ekneba. Boykotis reglamentis daragulirebas mkhars uchers Vakhtan Kvaladze. Misi tsmit tsvlilebebis dros ori sakitqi unda daitvalistsinan. Ar unda sheizqudos politikuri protestis gamoqenebis shesazlebloba da borotat ar unda iqos gamoqenebuli boykotirebis upleba. Boycott is heel belangrijk. Concreet hoe zaken het gaat, is het meer het uitgezet. Boycott is regime die we in Europa hebben. Is het die normaal staat, zo veel als je aardappels. Boycott is gewoon het gaat over het komen. Dat is er is politiek, hoe je opleert, waarom je het niet kan. Dat is parlement, dat is de praktijk. Dat is, maar dan is er als je het leert, ga daar iets over zeggen. Uazro, uvados, rulet, auksnel, situatie als je. Boycott is erba. Cheule brengt, gaan we gaan naar het parlement is schadome bismimart. Dat Arab parlement is schwa. Samushaus mimart. Am sva samushaushi shedis upirveles qolisa komitetebisa da komisiebis mushaoba. Incidenti parlamentshi mokralakheta misaghebshi Georgi Chikhladze mtsetsxmoqidebuli dokumentebi sheqara, rogorc tavadatsxadebs parlamentis shenobis dazianeba arsurda da mkholot tvitmkroloba khonda danzraxuli. Chikhladze dghe jurnalistebs ganutsxada rom 7 tseli udanashavlo dixtida sashchels da shededat chamrtelobis mdromareoba sheerqa, rogorc irkveba man parlamentis dasuli tslis dekembershi mimarta da operatsiis dasaqetebla tankhis gamoqopas tkhova. Parlamentma misi dokumentebi chamrtelobis datsvis saministroshi gadartsavna, tumtsa reagireba amdromde ar mkholia. Dghevendeli incidenti შემდეგ დიორგი ჩიხლაძე პოლიციამ დააკავა. ყურადღებას არ მაქცევს არავის ყველა განცხადებები არის დაბლოკილია. ამომივიდა რატექსში, ოჯახში კიდევ ათასნაირი უბედურობა და არ შევიძლია ვაკილა 11 დაავადება მაგ ამიგეთ რა. თავს მიწვავდი არ მაქცევენ ყურადღებას პარლამენტის თავმჯდომარის მისაღების ან თანაშემწის ნომერი მომეცი მეუთხარი დაბლოკილია განცხადება. არავით არის თავის დაწვა, რა თავის დაწვა, მე პირველად მესმის კამი არის დამწვარი ფაქტი ეგ არის. ახლა ესე უცერებელი მოვიდა, საბუთები შემოაგდო ბენზინ გადასმული, საბუთები და დაწვა მხოლოდ საბუთები. მეცხრე არხთან რაფორმებული კონტრაქტი პირველ სტერეოსა და სამაუწყებლო კომპანია სტერეო პლუსის დამფუძნებელ დავით ზილფიმიანს ქონების დაყადაღებაც დაუჭდა. ზილფიმიანის განცხადებით მას შემდეგ, რაც მისმა კომპანიამ მეცხრე არხს გარკვეული ტექნიკური მომსახურება გაუწია, სასამართლომ მის ქონებას ყადაღა დაადო. ყადაღის საფუძველი გახდა ზილფიმიანის მეწილის, დავით ბეჟუაშვილის ვარაუდი იმასთან დაკავშირებით, რომ მეწილე მას ფინანსურად აზარალებდა. ზილფიმიანის განცხადებით მან ყადაღის დადების წინადღეს სტერეო პლუსი შულზე გადააფორმა, თუმცა საჯარო რეესტრმა სავალდებული აღსრულება იმავე დღეს არ მოახდინა. რამდენიმე კვირის წინ დავდე ხელშეკრულება მეცხრე არხთან იმაზე, რომ მათი დაზიანებული აპარატურა აღმედგინა. ესეთ მომსახურებას მე ხო ყველა უწევს, ყველა კომპანიას უწევს, ცნობილია ხო? ამიტომ ცხადია დავთანხმდებოდი, მე მათი პოლიტიკური მრწამსი არ მაინტერესებს სიმართლე გითხრა. შეიძლება ამან გაღიზიანება გამოიწვია. თუ ლოგიკას მიუყვებით და ვიტყვით, რომ მეცხრე არს, იმიტომ უნადგურებდნენ ამას საბაჟო ტერმინალზე, რომ არ უნდათ მისი სრულყოფილი მაუწყებლო, ხო? იმიტომ წვავდნენ საბაჟო ტერმინალში სატელევიზიო აპარატურასაც და აპლინკის სატელიზი მაუწყებლობის აპარატურასაც, რომ არ უნდათ მეცხრე არის მაუწყებლობა, ხო? შესაბამისად შეიძლება არ უნდათ, რომ ეს აპარატურა ვინმე ან დახმარება გაგვიწვიოს ამის აღდგენაში. 2012 წლის 4 მაისს საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის განცხადება სარჩელის უზრუნველყოფის შესახებ და შეპეს გლობალ ტივის აურძალა რუსთავიორის ნებისმიერი სახით რეტრანსლირება. 4 დღის შემდეგ იმავე სასამართლოს იმავე მოსამართლემ შეპეს ტელეიმედის ანალოგიური მოთხოვნა დააკმაყოფილა. გლობალ ტივის წარმომადგენლების თქმით, სასამართლოს არცერთი დანარჩენი არ ემყარება ობიექტურ მტკიცებულებას, ამდენად ორივე მათგანი დაუსაბუთებელი და უსაფუძვლოა. Global TV მარტის შემდგომ აღარ ახორციელებს თავისი აბონენტებისათვის არც რუსთავიორის, არც ტელეიმედის. რაც შეეხება რეტრანსლაციას თანამგზავრის მეშვეობით, ამგვარს Global TV არც ახორციელებდა, არც ახორციელებს და არც მომავალში აპირებს განახორციელოს. ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია თავის ტელევიზორზე მიაერთოს ოთახის ანტენა, ან აივანზე განთავსებული, სახურავზე განთავსებული ანტენა და მიიღოს ამ რამოდენიმე ტელეკომპანიის, როგორც არის მზე, რუსთავიორი, საქართველო, ახალი არხი და იმედი, მათი მაუწყებლობა. ჩვენ რა თქმა უნდა აღნიშნული განჩინება გავასაჩივრეთ სასამართლოს წესით და ვიმედოვნებთ, რომ შემდგომში სასამართლო გამოიჩენს უფრო მეტ გულისხმიერებას.
Strolebis optimizatsiis process mamjerat vanis ori soplis sajaro strola gaertiana. Sopel mi telefonis strolis mosavlebs danatlebis miqeba saxlidan daakhlobit 2 saatis savalgzaze debare strolashi utsavt. Chveni siujeti vanitan. განათლების სამინისტროს ინფორმაციით სკოლების სიახლოვის გამო გაერთიანდა, თუმცა სხვა ვერსია აქვთ მიქელეფონის საჯარო სკოლის პედაგოგებს. ინფორმაცია გავრცელდა თითქოს სკოლაში ხდება ოფისია გახსნილი, შტაბია შექმნილი ოცნების ქართული ოცნების შტაბი და ჩვენ ვავრცელებთ ინფორმაციებს გაზეთების და ჟურნალების და კალენდრების საშუალებით. Uamindobis gamokhshir shemtkhovashi mshoblebi bavshebs sastavleblad verushveben. Randomime kilometrit dashorebul skolashi daqebiti klasebis mosstavleebs siaruli zamtarshi ghamit utsebt. Chven iset adgrizeb tskhorobt, rom ik sheidzloba marto ai budeshi am gamotkhvaze nadirma itskhoros. Da rogor dadis bavshebi? Vai imsia uts ro dadia. Bavshi dilis 7 saatze una gamovides sakhshi rom 9 saatze mousros gaqvetileps. შექმნილი პრობლემები შეწუხებულმა სოფლის ცხოვრებლებმა განათლების მინისტრ და პრემიერ მინისტრს წერილობით მიმართეს, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. ვითარებაში გარკვევა ვანის მუნიციპალიტეტის გამგებელთან მცადეთ. გამგებელი ადგილზე არ დაგხვდა. აი ასე დადი, ასე ავისროებენ ხალხს. ბანში მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მოძრაობა არ გამოპარვიათ უშიშროების თანამშრომლებს. ა გვივლიან ახლა, კრუგებს გვივლიან. ხო, რაიონის ხელმძღვანელობაა და კრუგებს გვივლიან. პედაგოგებმა სკოლის აღდგენის მოთხოვნით სასამართლოს მიმართეს. მათ იმედი აქვთ, რომ მიქელეფონის საჯარო სკოლა ბავშვებს დაუბრუნდება. ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები. ბაქოში რელიგიურ რადიკალური ჯგუფი დაანეიტრალეს. აზერბაიჯანის უშიშრობის სამინისტროს განცხადებით, სპეცოპერაციის დროს ერთი ტერორისტი მოკლეს, რომელიც სავარაუდოდ ჩრდილო კავკასიელია. დაკავებულია ერთი ადამიანი აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით, რადიკალური ჯგუფის წევრი აზერბაიჯანში ყოველგვარი დოკუმენტის გარეშე დაღესტანიდან გადავიდა. Eurovizis moakhlobis in Azerbaijanis khelisuflebam sapatimrodan opozitsiis ert-erti aktivisti gaatavisupla Elner Majildis danchadebit sikhe saertashoriso zetsolis shededa datov. Adamianis uflebebis datsvis saertashoriso organizatsia Amnesty International ki pirobas debs rom Azerbaijanis mtavrobaze zetsolas daagzelebs da sindisis patimrebis gaatavisuflebas mains miagtsavs. გათავისუფლების მიუხედავად ჩემს ცხოვრებაში არაფერი შეიცვლება. ისეთივე აქტივისტი ვიქნები, როგორიც დაკავებამდე ვიყავი. გავაგრძელებ პოლიტიკურ ბრძოლას დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების დასაცავად. არ შევცვლი არჩეულ პრინციპებს. ლონდონსა და მადრიდში შორის დიპლომატიური სკანდალი მწიფდება. ესპანეთის დედოფალმა სოფიამ დიდ ბრიტანეთში ელიზაბეთ მეორის საიუბილეო ღონისძიების მიწვევაზე უარი თქვა. მიზეზი ორ ქვეყანას შორის გიბრალტარის ირგვლივ უთანხმოება გახდა. გიბრალტარი 1713 წლიდან ბრიტანეთის ზღვისითა ტერიტორია, რომლის დაბრუნებასაც ესპანეთი ითხოვს. American fashion designer Diane van Fürstenberg was also honored. Gala was attended by a long list. Vladimir Putin-ი პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტით ბელორუსიას ეწვია. ვიზიტი 31 მაისს არის დაგეგმილი, მისთვის შემდეგ რუსეთის პრეზიდენტი გერმანიასა და საფრანგეთში გაემგზავრება. მანამდე კი პუტინმა 18-19 მაისს კემპ-დევიდში დიდი რვიანი სამიტზე ჩასვლა გადაიფიქრა, მიზეზად კი გადატვირთული სამუშაო გრაფიკი დაასახელა. შეერთებულ შტატებში ვლადიმერ პუტინი მისნაცვლად დიმიტრი მედვედევს გაგზავნის. არიზონას ტყეში გაჩენილ ხანძარს მეხანძრეები ერთი კვირა ვერ აკრობენ. ტყეში ცეცხლის 4 დამოუკიდებელი კერა წარმოიქმნა. ადგილობრივებმა ხანძარს გლადიატორის ალი დაარქვეს. ხანძარმა 30 კვადრატული კილომეტრი ტყის მასივი და რამდენიმე შენობა გაანადგურა. ცეცხლს არიზონაში ავიაციის დახმარებით ებრძვიან. ერთრამალური ექსპედიცია ვულკან ეტნაზე სიცილიაში ზღვის დონიდან 3329 მეტრი სიმაღლეზე ევროპის ყველაზე დიდი და აქტიური ვულკანის მწვერვალიდან ექსტრემალები თხილამურებითა და პარაპლანებით დაეშვნენ. ეს პირველი ჯგუფია, რომელმაც ეტნადან წარმატებული დაშვება განახორციელა. ეტნა იანვრის შემდეგ 4-ჯერ ამოიფრქვა, რის გამოც ექსტრემალებს შესაფერისი დროის შერჩევამდე ლოდინმა მოუწიათ.
Ქართლავ თბილისი ბეთლემის უბანში დილიდან საფესტივალო მზადება. ფესტივალი უკვე მესამე წელია 17 მაისს იმართება. თბილისის ერთ-ერთ უძველეს უბანში მის სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ გაეცნონ ადგილობრივი მოსახლეობისა და ძველი თბილისის მოყვარულთა შემოქმედებას. ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება სამხატვრო აკადემიის სტუდენტების ნამუშევრები, აქვე აღმოჩენთ ბელგიურ კუთხეს და ჯაყელების ღვინოებს. საღამოს 7 საათზე ბეთლემის ტაძრის ეზოში კონცერტი გაიმართება, სადაც ცნობილ მომღერლებთან ერთად ადგილობრივი თემის ნიჭიერი ახალგაზრდებიც მიიღებენ მონაწილეობას. Დაგვეხმარა მელიის კულტურის განვითარების სამსახური. ასევე აქტიურ მონაწილეობას წინა წლებშიც და ამ წლებსაც იღებს თბილისის სამხატვრო აკადემია. კონცერტზე ძირითადად წარმოდგენილია სიმღერები, ცეკვები, ლექსები, რომელსაც აქაური მოსახლეები თვითონ წერენ. ასევე ფესტივალზე იქნება პერფორმანსი, რომელსაც დავით რობაქიძე აწყობს. ჯასერია თბილისი ივენთ ჰოლში 21 მაისს რობერტ გლასპერ ექსპერიმენტის კონცერტი გაიმართება. საღამოზე მუსიკოსები ექსპერიმენტული მუსიკის საუკეთესო ნიმუშებში ასრულებენ. პიანისტი რობერტ გლასპერი თანამედროვე მუსიკის ნოვატორია. ნოვატორადა აღიარებული 4-დღიანი თბილისური ჯასერია 21 მაისს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კვარტეტის საღამოთი დასრულდება. პროექტის ორგანიზატორი ისერ პრომოუშენია, რომელიც ჯასერიას უკვე 2013 წლის თებერვალში შესთავაზებს მაყურებელს. მანამდე კი ქართველ მელომანებს ზაფხულის ჯაზ ფესტივალი ელით. მოაქვს ახალი პროექტი, მან ახალი ალბომი გამოუშვა და ყველა ჩარტებში პირველ ადგილზე არის ახლა Black Radio. ალბომში special guest-ები ყავს, როგორიც იგივე Erika Badu, Ladies, Mos Def და ასე შემდეგ და თვითონ ამ ალბომში გაერთიანებული არის ალტერნატიული როკის, ჰიპ-ჰოპის და ჯაზის ჟანრები და ეს არის ახალი სიტყვა დღევანდელ მუსიკაში. ასეთი იყო ახალი ერთზე თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება. მე ხვალამდე გემჩნდებით. მადლობა რომ გიყურეთ.